Gustavi Ori, 1997 წელი, ხამის კურიერი გავიდა ეთერში გიორგი სანაიასთან ერთად. დღეს ჩვენი არხი არასდროს ღალატობს თავის ტრადიციებს და გიორგი სანაიას შვილი ჩვენი თანაწამყვანია, სანდრო სანაია. სამშვიდობისათვის და 12-ის ნახევარზე რუსთავ ორის პირდაპირ ეთერშია ღამის კურიერი ამჯერად გიორგი სანაიასთან ერთად. ის იყო თავისი თაობის, აი იმ ჟურნალისტიკის იმ თაობის, რომელსაც წარმოადგენდა ერთ-ერთი საუკეთესო წარმოადგენელი და ძალიან დიდი მომავალი ჰქონდა და ძალიან სამწუხაროა რომ ყველაფერი ასე დასრულდა ასეთ ახალგაზრდულ ასაკში. გიორგი იყო ჩვენი დროის ლეგენდა და დღემდე მოუშუშებელი ჭრილობა. მის ნიჭიერებაზე ლაპარაკი ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ მისი ადამიანური ხიბლის შესახებ რო ვთქვათ, ერთხელ თუ ვინმე ნახავდა, წარმოუდგენელი იყო გიორგის დავიწყება. მას სამუშაობა იყო ერთი ბედნიერება, იმიტომ რომ არანაირი ვარსკვლავური იზმებით არ იყო დაავადებული. იყო ძალიან ღია, ძალიან ბევრს გვასწავლიდა და ძალიან ბევრს სწავლობდა. იჟდებოდა ტელევიზორში ყოფნაზე და რა არის ახლა დღეს რამე არის, ახალი ამბავი ისეთი. Ну, რა ვიცი რა ეტყოდი. მე შევქნი. 2001 წელს, როდესაც იწერებოდა სიმღერა ჩუმად ნათქვამი, რომელსაც შემდეგ ეწოდა სანაია, მახსოვს ეს სიმღერა შევასრულე და მითხრა რომ ეს ჩემი სიმღერა არის და ძალიან გთხოვო ჩამიწერეო. ხარ არა ვერ ჩაგიწერე, იმიტომ რომ ეს ალბომისთან გამოუშვა და შენ ამას გააცელებ. მე თქვი ნუ როგორ ხდება ხოლმე მეგობრებში ესე თქვა ეს შელაპარაკება. და იქიდან წასული გიორგი ყველა მიცით ის რაც მოხდა. ჩემ ცხოვრებაში ერთჩვენიერ დღეს ისეთი სიცარიელე გაჩნდა, რომელიც მე არაფრით აღარ შეივსო, იმიტომ რომ უბრალოდ ჩემი ცხოვრებიდან წავიდა ჩემი მთავარი მეგობარი. მისი ცხოვრების მთავარი ადამიანი სანდრო იყო. ყოველ დღე, ყოველ წუთში, იმიტომ რომ სულ და მაგარია რომ ძალიან მაგარა გავსდა, მაგარია რომ ისიც ასე ვთქვათ, მისი მთავარი ჟურნალისტური საქმიანობა იწყება რუსთავი 2-დან და ეკრანზე გამორჩება რუსთავი 2-დან. ჩვენთვის გიორგის მეგობრებისთვის, ვინც დღემდე შემოვრჩით ამ ტელევიზიას, რასაკვირველია, სანდროს მოსვლას აქვს ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა და მნიშვნელობა. გიორგი იყო სულით ხორცამდე ჟურნალისტი და ძალიან კარგია, რომ სანდრო მაერჩია ეს გზა და მე მგონია, რომ გააგრძელებს და უფრო მეც გააკეთებს ქართულ ჟურნალისტიკაში, გააკეთებს იმას, რისი გაკეთებაც გიორგი არ დასცალდა. ზუსტად ვიცი, რომ ბევრად უფრო კარგი იქნება, ვიდრე მისი მამა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის არ იყო, ის იყო ყველაზე კარგი ჩვენ შორის. ჩემთვის არის ძალიან განსაკუთრებული შეგრძნება, რომ სანდრო სანაია, გიორგი სანაიაშვილი გახდა ჩემი კოლეგა. სანდროს ვუსურებ ძალიან დიდ წარმატებებს და მე ვფიქრობ, რომ მას აქვს ყოველთვისება ჟურნალისტისთვის საჭირო და განსაკუთრებით ინდივიდუალიზმი, რაც გამოარჩევს სხვებისგან. დიდი წარმატებები მას და მე ძალიან მიხარია, რომ იმ ტელევიზიის დერეფნებში, სადაც მე გავიცანი გიორგი სანაია და გახდა ჩემი მეგობარი, ახლა მისი შვილი სანდრო სანაია ივლის. სარწმუნებული ვარ, რომ ის ისე იგზნობს თავს რუსთავი 2-ში როგორც საკუთარ ოჯახში. ეს იქნება ბუნებრივი. და შეიძლება რუსთავი 2-ის თანამშრომლებს. ამაშიც დარწმუნებული ვარ, რომ მათთვის ისევე საამაყო და კომფორტული იქნება სანდროსთან მუშაობა, როგორც ჩემთვის იყო და ათეულობით ყოფილი რუსთავი 2-ელისთვის მუშაობა გიორგი სანაიასთან. სანდრო მარჩია ყველაზე მაგარი პროფესია მსოფლიოში. და სანდროს მინდა უსურვო, რომ აი გულით შეუყვარდეს ეს საქმე და გულით მიუდგეს აი ამ საქმეს ისევე როგორც გიორგი აკეთებდა ამას. ძალიან კარგია რომ მამის სამსახურში ნიდი შვილი და დიდი მედი მაქვს რომ ეს იქნება რაღაც მისთვის რაღაცა წინსვლა, ანუ რაღაცა პირველი კიბე თავის კარიერაში, იმიტომ რომ გიორგისთვის რუსთავი 2 იყო ყველაფერი. სანდროსთვის ძნელი იქნება ტელესივრცეში შესვლა, როგორც გიორგი სანაიას შვილი. ეს ნამდვილად არ იქნება ადვილი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ის ამას არ შეუშინდება და შექმნის საკუთარ ხელწერას. სანდრო აუცილებლად გახდება მაყურებლის რჩეული. იმაზე მეტად შეუყვარდება მაყურებელს, ვიდრე ეს გიორგი მოახერხა, მაგრამ ჩემთვის ძალიან ემოციურია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დღეს ჩემთვის ეთერში უნდა დაბრუნდეს გიორგი სანაია. ეთერშია სანდრო სანაია, აი არ ვიცი,
ძალიან მაგარი რამეა და ძალიან გულშემატკივრობ და აბა შენიც მე ეჭვარ მეპარება რომ ხშირად გავიგებ შენ სახელს და გვარს და ყოველთვის ესეთი სიამაყის, სიხარულის და ბედნიერების განცდა მექნება. სიმბოლურია სულ, სადაც სწავლობდა გიორგი, ისე მოხდა რომ შემდეგ იქ მე აღმოჩდი იმ უნივერსიტეტში, იმ კორპუსში, სადაც სწავლობდა. გავიდა პერიოდი და სანდროც იმ ფაკულტეტზე, იმ კორპუსში აღმოჩდა. და ახლა სანდრო უკვე მუშაობას იწყებს ეთერში, გამოჩნდება იმ ტელევიზიაში, სადაც გიორგი მუშაობდა და სადაც მეც მუშაობდი, რაღაცნაირად ოჯახური დინასტიის ვარიანტი გამოდის, მაგრამ ყველანი ჩვენ ამასთანავე ვართ ცალ-ცალკე ჟურნალისტები მაყურებლისთვის.